მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს გვაქვს ჩვენ ტრადიციული ტრენინგის საათები და პირველ რიგში მინდა ახალ პარტნიორებს მივესალმო, გაგაცნოთ ჩემი თავი, მე ნახლა ვარ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან. ამ კომპანიაში მუშაობ, მაქვს ექსპერტის კვალიფიკაცია, ასევე ამ კომპანიის მეშვეობით და საშუალებით ევროკოუჩის ასოციაციის აკრედიტებული კოუჩიც გავხდი. ვარ საბჭოს წევრი, სტუდია გალატას პროგრამის ფრანჩიზის მფლობელი. და თავისუფლებას ვაძლევ, რომ აქედან ჩემს აუდიტორიას ჩაუტარო ტრენინგები და ვასწავლო ის, რაც მე ვქათ ამ კომპანიაში ვიცი, რაც მიკეთებია პრაქტიკაში და მიგვიღია ძალიან კარგი სერიოზული შედეგები, ხო? ასევე ჩვენი სისტემა 2017 წელიდან ვითარდება არა მარტო საქართველოს მასშტაბებში, არამედ საერთაშორისო მასშტაბითაც. ძალიან ბევრი ქართველი არის საზღვარგარეთ წასული, მათი მეშვეობით უცხოეთში განვითარდა ჩვენი სისტემა, არის ბევრ ქვეყანაში ასეთი Skyward Community-ის პარტნიორთა ჯგუფები, არის თურქეთში, არის პოლონეთში, საფრანგეთში, ისრაელში, იტალიაში, ამერიკაში და ასე შემდეგ. არ ჩამოვთვლი ყველა ქვეყანას, ეს ჩვენი სისტემა ეყრდნობა სახალხო დაფინანსების მეთოდს, crowd investing-ის მეთოდს და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ინვესტორი და ასე ვთქვათ, პარტნიორი შემოგვიერთდა ამ პლატფორმაზე და ასეთი სახით განვითარდა სხვადასხვა ქვეყნებში. 2017 წლიდან 2000-მდე ინვესტორს მოითვლის საქართველო ზოგადად და მილიონზე მეტი უკვე, არა მარტო მილიონი, არამედ 1.300.000-ზე მეტი ინვესტიციები გვაქვს მოზიდული Skyward Community-ის პლატფორმაზე. ეს თქვენ მოგეხსენებათ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ინვესტიციების მოზიდვას ვაკეთებთ, ეს არის პოპულარიზაცია ამ სატრანსპორტო სისტემების, ეს არის ასევე ამ პროექტის განვითარების პოპულარიზაცია, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს მისი რეალიზაცია. თუმცა ჩვენ კარგად ვიცით, რომ რეალიზაცია ფაქტიურად უკვე მიმდინარეობს არაბეთის ემირატებში და მშენებლობაც მიმდინარეობს და ასეთი სახით. ერთი წუთით ახალი დავაყენებ ეკრანს. ხო, ასეთი სახით ვითარდება ჩვენი პროექტი. Skyward Community არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც მუშაობს ანატოლი ინიცკის ინტელექტუალური საკუთრების 32%-ის ესე 32%-ის აქციების გაყიდვის საკითხებზე. ამას აკეთებს ეს პლატფორმა 2014 წლიდან. საკმაოდ დიდი ისტორია აქვს მანამდეც და შემდგომაც ამ პლატფორმას. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი წარმატებით გადავდივართ. გადავედით უკვე 14 ეტაპის ბოლო ნაწილზე. სულ ერთი ეტაპი გადარჩა და ამ პლატფორმაზე ძალიან დიდი სამუშაოები ტარდება დღეს. ახლა მიდის მთლიანად ადაპტაციის პროგრამა პლატფორმაზე, რომელიც მოემსახურება და მოეხმარება პარტნიორებს და ჩვენს ინვესტორებს შემდგომ განვითარებაში. განვითარებაში როგორც პიროვნულად, ასევე განვითარებაში მიზნობრივი პროექტებისათვის. იმიტომ რომ ეს პლატფორმა ეხმარება ანატოლი ინიცკის პროექტებს განვითარებაშიც, გაძლიერებაშიც, ხელშეწყობაშიც, რომ ახალი მიზნობრივი პროექტები დაიბადოს და ასე შემდეგ. ეს არ არის ახლა ჩვენი სატრენინგო თემა, მაგრამ პატარა მიმოხილვა მაინც გაგიკეთეთ, ვინც თქვათ მისმენენ ახლები ამ ეტაპზე, ამ წუთში, ხო? ძალიან ხშირად არის ხოლმე შეკითხვები. რატომ გავს ეს პლატფორმა, ვთქვათ, ზოგიერთი ქსელური კომპანიის მუშაობის პრინციპებს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქსელური სისტემები ზოგადად თელსოფიოში ძალიან აქტუალურია დღეს, 21 საუკუნეში მითუმეტეს. ძალიან ბევრი კომპანიები და ბიზნეს სფეროები იყენებენ ქსელური ინდუსტრიის პრინციპებს, რამდენადაც ის არის ძალიან ეფექტური პოპულარიზაციისთვის და კლიენტების მოზიდვაშიც, ინვესტიციების მოზიდვაშიც, სისტემის განვითარებაშიც აქვს ესეთი პრაქტიკული გამოცდილება და საკმაოდ დიდი ისტორია აქვს.
ოფიციალურ ბიზნესს, ეს არის დაახლოებით 50 წელზე მეტი. დაიხვეწა უკვე ეს სისტემა და ფაქტიურად Skyward Community მათ ასე თქვა, ჭკვიანურად გამოიყენა ამ სისტემის ელემენტები. ხო, აი დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემებზე, რითი განსხვავდება Skyward Community ტრადიციული MLM-ისგან. Ну, MLM-ი იცით, რომ ეს არის ოფიციალური სისტემები, ასეთი შემოკლებით სახით იწერება, ხო? პირველი რაც არის ყველაზე მთავარი, როდესაც ადამიანს უჩნდება ეს შეკითხვა. უნდა დავსვათ ასეთი კითხვა: რას ვთავაზობ ჩვენ ბაზარს? რას თავაზობთ ბაზარს? რა ვინ ვართ ჩვენ და რას ვთავაზობთ? მეორე: რა პოზიცია გაქვს კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში? როდესაც ადამიანს უჩნდება ასეთი შეკითხვები, მნიშვნელოვანია, ეს ადამიანი რა სფეროდან არის ჩვენთან მოსული. იმიტომ რომ მას იმ კუთხით უნდა ვაჩვენოთ ჩვენი მუშაობის პრინციპი, როგორც მას ესმის, ხო? თუ ჩვენ ახლა გავივლით იოსაკის კვადრატის ნაწილს და მიხვდებით, რატომ ვსვამთ ჩვენ აი ამ შეკითხვებს და ფლობს თუ არა კლიენტი რომელიმე წარმოებლის კომპანიის პროდუქციის წილს. მისი ასე თქო წილობრივი მონაწილეობა თუ აქვს ძირითად ბიზნესში, ხო? რატომ არის რომ ასეთ შეკითხვებს უსვებ კლიენტებს? იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ ვის ვესაუბრებით, რა გამოცდილება აქვს და რა სფეროდან არის მოსული, რომ მას ზუსტად ისე მივაწოდოთ, მას რომ ჭირდება, ხო? ჩვენ ხო ფაქტიურად კლიენტზე ვართ ორიენტირებული, ამიტომ ეს მნიშვნელოვანია. ესე იგი, თუ კი ჩვენ გავარკვევთ რომელი სფეროდან არის, შეიძლება ითქვას რომ ადამიანს ახან აქვს ეს შეკითხვა, რატომ გავს Skyward Community-ს პლატფორმის მუშაობა, თქვათ MLM კომპანიებს. ზოგადად MLM საწარმოების ცენტრებზე ალაპარაკ, ესე იგი ქსელური კომპანიების ცენტრებზე, ხო? სოფლიოში ყველაზე ძლიერი კომპანიები რაც არის იმ რაოდენობაზე ალაპარაკი, 5000-ზე მეტი კომპანია არსებობს. ესენი არის ბიოთანამატების კომპანიები, კოსმეტიკური კომპანიები, სახლის ისუფთავისთვის აციტხეების კომპანიები და მოკეთ ასე შემდეგ. ეს კომპანიები ყველა არის განვითარებული ქსელური სისტემით. თუ კი ადამიანს ჩვენ ვესაუბრებით და აქვს ასეთი შეკითხვები, აუცილებლად უნდა გავარკვიოთ მასთან ერთად. არის თუ არა ის დაქირავებული მუშაკი ამ ეტაპზე? თუ ადამიანი არის დაქირავებული, აქვს სამსახური, დაქირავებული მუშაკი და აქვს ხელფასი, там უნდა ვკითხოთ, დამოკიდებული არის თუ არა იგი დამსაქმებელზე და არის თუ არა სტაბილური მისი მდგომარეობა. რა თქმა უნდა, არც ერთი დაქირავებული ადამიანის მდგომარეობა არ არის სტაბილური. ამიტომ ის ამაზეც პასუხობს, რა თქმა უნდა, ხო, რომ ეს არ არის სტაბილური. თუ ადამიანი არის მეწარმე და აქვს საკუთარი სამუშაო ადგილი, მუშაობს საკუთარ თავზე, როგორც ფიზიკური პირი, დამოკიდებული არის საბაზრო მოთხოვნილებებზე, დრო და ფული არის თქვენი არჩევანი, მაგრამ შეზღუდულია შემოსავალი. ასე ვთქვათ, პირობითი თავისუფლება აქვს ადამიანს. რას ნიშნავს მეწარმეს შეზღუდული ქონდეს შემოსავალი? თუ ავიღებ ძალიან პრიმიტიულ სამეწარმეო საქმიანობას, უბრალოდ აგვაც სტომატოლოგის საქმიანობა, ხო? ეს ნიშნავს, რომ სტომატოლოგს აქვს შეზღუდული დროის გამო შემოსავალი. შეუძლებელია რომ პაციენტს რა სჭირდება დრო, ის დრო მოაკლოს პაციენტს და გადაანაწილოს 2-ზე და 3-ზე, ეს არის შეუძლებელი. ასევე არის პედაგოგის საქმიანობა, ასევე არის ბევრი სხვა საქმიანობები მეწარმეების, ხო? რომელსაც უბრალოდ დროს ვერ წაართმევ ერთ კლიენტს და ვერ მისცემ მის ხარჯზე მეორის ამ დროს. ეს იმას ნიშნავს, რომ 24 საათის განმავლობაში დღე და ღამე ნამდვილად ვერ იმუშავებს მეწარმე, ღამე უნდა დაიძინოს და დღე იმუშაოს, და რომ ავიღოთ 8 საათიანი თუ 10 საათიანი თუ 12 საათიანი სამუშაო დღე, თუ კი თვითონ კლიენტს ჭირდება განსაზღვრული რაღაც რაოდენობა საათების, ვერანაირად შენ ვერ გაზრდი შემოსავალს, თუ ამ დროში მეტი კლიენტის მიღების საშუალება შენ არ აქვს. აი რატომ არის ნათქვამი, რომ მეწარმე სულიერს აქვს პირობითი თავისუფლება და შესაძლებელია შემოსავალი? სხვა გზა არ აქვს. თუ თვითონ მუშაობს, აქვს ფული, თუ ის გაჩერდა, ესე იგი მას ფული არ აქვს. ასეთ სახით უნდა შევხედოთ მეწარმის შემოსავალს, ხო, კონკრეტულად. რას აკეთებს ბიზნესმენი? ბიზნესმენი, თუ გაქვს თქვენ ბიზნესი, სისტემა და ხალხი მუშაობს თქვენზე. ეხლა ეს რას ნიშნავს?
მართალია ფინანსური პასუხისგებლობა და საქმიანი რისკები არის დიდი, მაგრამ შემოსავალიც დიდია და თავისუფლებაც მეტია, იმიტომ რომ ბიზნესმენი ეყრდნობა თავის გუნდს, სისტემას და ხალხს, რომელიც მასზე მუშაობს. აქ უკვე თვითონ არის დამქირავებელი და ამ შემთხვევაში მას შეუძლია თავისი დრო თვითონ განაგოს და შემოსავალიც კონდეს მეტი, იმიტომ რომ რაც უფრო დიდი ექნება სისტემა, რაც უფრო მეტი ექნება ქსელები, მას შეუძლია რომ გაზარდოს ეს რაოდენობა და რა თქმა უნდა აქ შეზღუდული შემოსავალი არ აქვს. და თუ ავიღებთ ინვესტორს, მაგალითად ვსაუბრობთ ინვესტორთან, ინვესტორმა კარგად იცის, რომ ფული მასზე მუშაობს, თუ ის ჭკვიანურად დააბანდებს ამ თანხას რაიმე საქმიანობაში. და ეს არის ინვესტორის პოზიცია, ხო? რა განსხვავება არის ზოგადად გავიაროთ ის განსხვავებები, რომელიც განასხვავებს Skyward Community-ის მუშაობის პრინციპებს ქსელური კომპანიის მუშაობის პრინციპებისგან. აქ შეიძლება უსასრულოდ ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ ჩვენ ახლა კონკრეტულ საკითხებს დავასახელებთ, რამაც შეიძლება ეს განსხვავება გვაჩვენოს, ხო? მაგალითად, Skyward Community-ში რა აქვს ადამიანს, რა ეთავაზება? ეს არის ტექნოლოგიების წილი, რომელიც ჩვენ აქციების სახით აქვს ნაყიდი და გვენახება ჩვენი ფინანსები და არა მარტო გვენახება, არამედ იზრდება კიდევაც. იმ პერიოდში მაგალითად ჩვენ რომ დავიწყოთ საქართველოს გუნდმა მუშაობა, მეათე ეტაპზე ვიყავით. და მეათე ეტაპზე მოგეხსენებათ იყო სულ სხვა ფასები აქციებთან დაკავშირებით და დღეს მე-14-ის ბოლო ეტაპზე არის განსხვავებული ფასები. ტექნოლოგიების წილი ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს შეძენილი სააქციო პაკეტები და ამ პაკეტებში რა რაოდენობის აქციებს გვაქვს, ნაყიდი გვაქვს სულ სხვა ღირებულებაში მეათე ეტაპზე. დღეს ის უკვე არის გაძლიერებული. ფაქტიურად თუ ჩვენ ასე შევხედავთ ჩვენ დაბანდებულ თანხას, ის უკვე არის გაზრდილი რამდენჯერმე. არა ერთხელ და უჯერ, არამედ რამდენჯერმეა გაზრდილი. დივიდენდები ნიშნავს, რომ 20% კომპანია თავისი მოგებიდან, წლიური მოგებიდან 20% გამაწილებს ინვესტორებზე. ეს უკვე არის დივიდენდი, რომელსაც ჩვენ მომავალში დღეს თუ არა რაღაცა პერიოდის შემდეგ მივიღებთ. ეს უკვე არის კიდევ დამატებითი პლუსი. მემკვიდრეობითობა, რომელიც ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქონება, ჩვენი კაპიტალი, რომელიც გვაქვს ახლა ამ წუთში აქციების სახით, გადავცეთ, გავაჩუქოთ ჩვენს შვილებზე, შვილიშვილებზე და ასე შემდეგ. არსებობს კიდევ დასკვნითი ეტაპები. დასკვნითი ეტაპების პერიოდში ანატოლი იუნსკის კეთილინები ძალიან ბევრი რამ მოხდა. ინვესტორებმა რაღაცა კატეგორიამ, რაღაც პროცენტმა ინვესტორებისა თანხაც კი დაუნაღდათ. ესენი იყვნენ ინვესტორები, რომლებიც სულ პირველები მოვიდნენ და იუნსკის იდეას დაუჭირეს მხარი. დაახლოებით 5000-მდე იყო შეთავაზება 5000 ადამიანზე, ვინც პირველები მოვიდნენ და ანატოლინსკის პროექტ ხოლოთ იდეაში გააკეთეს ინვესტიცია. მაშინ არ არსებობდა არაფერი, არც სანახაობრივად არაფერი, გარდა იმისა, რომ რაც პლატფორმაზე ეთავაზებოდათ პაკეტები, ეყიდათ ეს პაკეტები ვირტუალური, ვიზუალურად ისინი ვერაფერს ვერ ხედავდნენ, იგეგმებოდა და იდეებს უწერდნენ მხარს ფაქტიურად ეს იყო. აი ამ იდეის მხარდამჭერებისთვის მოხდა შეთავაზება, უკან შეესყიდათ მათთვის აქციები, ვისაც ეს მონოდილის რეჟიმი გაუხანგრძლივდა და ანატოლი იუნიცკიმ 1.37-დან გაუნახდა აქციები. 1.37-დან იყო, ნიშნავდა, რომ თუ $1000-ის ინვესტიცია ჰქონდა გაკეთებული, ხო? $3700 მიიღეს სანაცვლოდ, ხო? ესე იგი, ფაქტიურად გამოვიდა, რომ აი ამ დასკვნითი ეტაპების პერიოდში ანატოლი იუნიცკის კეთილინება, რომელსაც ის აცხადებს წინასწარ, ყოველთვის ის განხორციელდა. ეს იყო განაღდება, ეს იყო უკან შესყიდვა, ეს იყო გაცვლა კრიპტო მასე აქციების გადაცვლა კრიპტოებზე. ეს ექსპერიმენტი ჩატარდა და 75 პლუსით კიდევ ასაკიან ადამიანებს შესთავაზეს უკან შესყიდა კომპანიას მათგან აქციები, თუკი მათ მისი შენახვა აღარ უნდათ, ხო? ამ დასკვნით ეტაპებზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი სარგებელი ნახა, ვინც გადაწყვეტილება მიიღო, რომ ვთქვათ, გაეყიდა აქციები.
და ყველა ინვესტორისთვის პასიური შემოსავალი. ეს ნიშნავს, რომ ამ კომპანიაში, ამ პლატფორმაზე თუ კი ვინმე აქვს შესყიდული აქციები და არის ინვესტორის Carrot Community-ს პლატფორმაზე დარეგისტრირებული, ისინი იღებენ და მიიღებენ პასიურ შემოსავალს ყველა, არა რამდენიმე ადამიანი, არამედ ყველა, ვისაც კი ეს აქვს გაკეთებული ინვესტიცია. ეს არის მაგალითად პლუსები, რომელიც შეგვიძლია რომ ჩვენ დავასახელოთ როგორც Carrot Community-ს პრივილეგია. და მოდით გადავიდეთ, რას იძლევა ქსელური სისტემა. ქსელური სისტემა, მეგობრებო, იძლევა საქონელს, რომელიც პროდუქციას, რომელიც უნდა იყიდოს კლიენტმა და შემდეგ გაყიდოს, რომ კონდეს შემოსავალი. იყიდა საქონელი თავისთვის, შეუძლია მან თავისთვის მოიხმაროს და მოგებას ვერ ნახავს, უბრალოდ მისი მოგება იქნება. მისი მოხმარება და ეს პროდუქცია შემდეგ უნდა გაყიდოს. თუ არ იყიდის რაიმეს და არ გაყიდის, მას ეს შემოსავალი არ აქვს. ეს ერთი. მეორე შემოსავალი, რომელიც შეიძლება რომ მას კონდეს, ეს არის ბონუსი გუნდის საქონელ ბრომიდან. ესე იგი, თუ მან შექმნა ორგანიზაცია, გუნდი შექმნა, მოზიდვა გააკეთა ინვესტიციების, მას შეუძლია შექმნას გუნდი და ამ გუნდში შესყიდული პროდუქციის მიღებულების პროცენტი ბონუსის სახით უბრუნდება პარტნიორს. ეს ბონუსია, რომელიც პრივილეგიად ითვლება ქსელურ კომპანიაში. და ადამიანების 5-10% აქვს პასიურ შემოსავალს. ეს ნიშნავს, რომ თუ მაგალითად დიდი ორგანიზაციები აქვს შექმნილი ადამიანს და არის საწყის ეტაპზე მოსული კომპანიაში, დაახლოებით 5-10%-ია, რომელიც პასიურ შემოსავალს აღწევს. თუ შეიძლება გვინდა გავაკეთოთ, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი არის განსხვავება ქსელურ კომპანიასა და Carrot Community Shores. თუ ასეთი სახით შევატარებთ, ხო? შემდეგ, ახლა ისეთი დრო არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეს ადამიანმა, სად უნდა გაკეთდეს სწორი ინვესტიცია. უკაცრავად. ესე იგი, თუ ჩვენ მაგალითად გადავალთ ახლა შემდეგ საკითხზე. რა ახასიათებს კიდევ Carrot Community-ს კომპანიას? მას ახასიათებს პირველი კორპორაციის ქსელური წყობა. თუ ჩვენ ვიყვით, რომ ესეთ ქსელური მარკეტინგია, კი ბატონო, შეიძლება გავს ქსელურ მარკეტინგს. მეორე. ქსელური მარკეტინგის ელემენტები რომ არის აქ გამოყენებული, ფაქტია. ამას არ უარყოფს Carrot Community. ეს არის ძალიან ეფექტური ელემენტები, რომელიც არის გამოყენებული და crowd investing. Crowd investing ეს ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ ეს არის მეგობრებო, სახო დაფინანსების სისტემა, რომელიც ძალიან დიდ პროექტებში, გლობალურ პროექტებში არის გამოყენებული. და ძალიან ეფექტურია მუშაობისთვის. პირველი, რასაც აკეთებს ინვესტორი აქ რომ მოდის,
ეს არის სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა. სატრანსპორტო პრობლემებს ნამდვილად გადაწყვეტავს ადამიანი, თუ კი ამ კომპანიასთან დაიწყებს ურთიერთობას. ფაქტიურად გლობალურ საკითხზე მუშაობს. სოციალური გარანტიები. სოციალური გარანტიები ნიშნავს, რომ მას შეუძლია ყოველდღიურ სოციუმზე ამ კომპანიის მეშვეობით გამოიწოროს მდგომარეობა და ასევე ახალი სტილის ცხოვრების პირობები შეიქმნას. აქ ამის საშუალება არის 2014 წლიდან დღემდე მეგობრებო, ან აზღაურების გეგმა, რომელიც აქვს კომპანია შემუშავებული თავისი ინვესტორებისათვის, დღემდე იხდის საბონუსო სისტემიდან შემოსავალს თავისი ინვესტორებისათვის. ეს არ შეწყვეტილა არასდროს და ამითი ყველა არის, ასე ვთქვათ, მაყოფილი, ხო? ამიტომაც ძალიან ბევრი რამ მე დასაწყისში გითხარით ჩემსაც, რომ კოუჩის ინსტიტუტს ვეზიარე მაშინ, როდესაც კომპანიამ გადაწყვიტა ამის ნაკეთება და ძალიან ბევრი ადამიანი ეზიარა, ასევე გადამზადება მიიღო ამ კომპანიისგან, პროფესია მიიღო და პლუს აი სწორედ ახალი სტილის ცხოვრების პირობებით შევცვალეთ, სხვა ეტაპზე გადავედით, ევროპაში მივიღეთ განათლება და ასე შემდეგ. ნოოსფერული განვითარება. ნოოსფერული განვითარება არის კომპანიებში, სადაც ინოვაციურ საკითხებზე მუშაობენ. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს არის ультра инновациური საკითხი სატრანსპორტო ინდუსტრიაში, ეს არის რევოლუცია სატრანსპორტო ინდუსტრიაში და ადამიანები თუ კი ეზიარებიან რაიმეს, ეს ყველაფერი არის ნოოსფერული, სიახლეებია, ახალი ტექნოლოგიებია და ადამიანის ტვინის განვითარებისთვის და წინსვლისთვის არის უნიკალური მიმართულება. და რაც ყველაზე მთავარი, ეს არის გამზადებული ბიზნესი. გამზადებული ბიზნესი ნიშნავს, რომ თქვენ არაფერზე არ გიწევთ ზრუნვა, მთავარი არის, რომ ამ კომპანიაში იყოთ, ხო? ამიტომაც მნიშვნელოვანია ეს ყველა საკითხები. რა არის Skyward Community? აი ეს ყველაფერი, რაც მე დავასახელე. ეს არის, ხო? უნდა იმუშაოთ იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ. არ უნდა იმუშაოთ იმისათვის, რომ მხოლოდ შემოსავალი მიიღოთ. უნდა იმუშაოთ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს. თუ კი ჩვენ მივხვდებით, რომ აი ამ მიდგომით დავეხმაროთ, რაც შეიძლება მეც, მივცეთ საშუალება მეც ინვესტირების, გავაგებინოთ ყველა საპროექტის შესახებ, მივცეთ საშუალება, რომ ყველა გახდეს ინვესტორი, მისთვისაც კარგი გვინდა, რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ მათ ექნებათ გარანტირებული მომავალი, ამ შემთხვევაში ფული მართლა მოვა თავისი, თუ კი ჩვენ ამ მიდგომით ვიმუშავებ. და რა იმ მიდგომით, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ დღეს ვაკეთოთ ფული და კოდეს შემოსავალი, ხო? ესე იგი, თუ ჩვენი თაობა დღეს ჩვენ რაზედაც ვლაპარაკობთ, რაზედაც ვმუშაობთ ამ პროექტებზე, ხომ? თუ ჩვენი თაობა არ გააკეთებს დღეს შეუძლებელს, ჩვენ გველოდება წარმოუდგენელი რამ მომავალში. პლანეტას ჭირდება ნამდვილად ისეთი მოვლა და მიხედვა, რომელიც თუ კი ჩვენი თაობას ესმის, ამიტომაც არის უფრო მეტი გაერთიანებული ჩვენ პლატფორმაზე ჩვენი თაობის ადამიანები, ვიდრე ახალგაზრდა, მაგრამ ჩვენ მომავალი თაობისთვის ქმნით უდიდეს საქმეს ვაკეთებთ. ქმნით ძალიან ლამაზ და ბედნიერ მომავალს. იმიტომ რომ ვფიქრობ პლანეტის გადარჩენაზე, ხო? თუ დღეს ჩვენ ვიფიქრეთ რა ინოვაციურ საწყისებზე, როგორ მიმდინარეობდა მაგალითად ეს კომუნიკაციებში, აი ეს შეგვიძლია შევადაროთ, როგორ მიმდინარეობს სატრანსპორტო ინდუსტრიაში დღეს ეს. მე თვითონ გახლავართ, იცით, ვინც მიცნობთ ამ სისტემის მომსწრე და თანამშრომელი კავშირგაბმულობის სისტემის, როდესაც კომუნიკაციები უბრალო ტელეფონიდან გადავიდა მობილურ სისტემებზე. მთლიანად შეიცვალა მთელი ინდუსტრია. ფაქტიურად სატელეფონო ინდუსტრია, რაც არსებობდა წლების განმავლობაში, რომელზედაც წლები იმუშავეს მეცნიერულ დონეზე, უამრავი კადრის მომზადებაზე, ახალი, ასე ვთქვათ, ფაკულტეტების ჩამოყალიბებაზე, ლიტერატურის შექმნაზე და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი გაუქმდა. მართალი ეს არ იყო ერთ მშვენიერ დღეს, მაგრამ ეს ყველაფერი გაუქმდა და დაიწყო ინტერნეტიზაცია კომუნიკაციების კოსმოსის დონეზე. იმ მომენტში, როდესაც ეს მიმდინარეობდა, წარმოუდგენელი იყო ბევრი თანამშრომლისთვის,
რომ ეს ინტერნეტიზაცია ასეთ დონეზე მოხდებოდა. ჩემს ასაკში, ჩემს ცხოვრებაში ეს პირდაპირ მოხდა. ერთი დღიდან რამდენიმე პერიოდის მერე მეორე დღეზე გადავედით. ესე იგი სატელეფონო სისტემა, რომელშიც ჩვენ ვისწავლეთ, ვიმუშავეთ წლები, ვეხებოდით ამას ყველაფერს. ამდენი შენობები, ამდენი ნაგებობები, რაც ყველაფერი ემსახურებოდა ამ სატელეფონო სისტემას, დღეს ეს არაფერი აღარ არსებობს. არსებობს მხოლოდ მობილური სისტემები, კომუნიკაციები, ინტერნეტიზაცია კომუნიკაციების. აი ეს არსებობს. რატომ არის წარმოუდგენელი? დღეს ბევრშიც რომ სატრანსპორტო ინდუსტრიაში მოხდება იგივე. აბსოლუტურად იგივე მოხდება ჩვენს თვალწინ, მეგობრებო, ჩვენს თვალწინ. აი სწორედაც თუ კი არსებობდა რაღაცა ესეთი მანქანა და შემდეგ შეიცვალა თანამედროვე ევროპული მანქანით, იგივე იქნება თელ სატრანსპორტო ინდუსტრიაში. მანქანა ეს ერთია პერსონალური მოხმარების არის. ისე როგორც შეიძლება ეს ტელეფონის აპარატი პერსონალური მოხმარების მობილურად იქცეს, მაგრამ ამის უკან ხო მთელი სისტემა შეიცვალა. მთელი სისტემის ინტერნეტიზაცია მოხდა, ზუსტად ასე მოხდება მთელი სისტემის ასე ვთქვათ ტრანსპორტის ინდუსტრიის ინტერნეტიზაციაც. ხო? რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის? რომ ჩვენ დავინახოთ, რას გვაძლევს Skyward Community. დავინახოთ და ვიგრძნოთ, რა არის Skyward Community-ში ყოფი პარტნიორისთვის დღევანდელი პირობები. მაგალითად, მოდი თავიღოთ ერთი მაგალითი. ეს მაგალითი იყოს მაგალითად, როგორ უნდა შევქმნათ 4 ადამიანისგან ჯგუფი. ესე იგი, ჩვენი მოწვეული ადამიანებიდან ნაცნობები იქნებიან, ეს თუ ლიდები იქნებიან. ხო, ლიდერი იცით რაც არის? ლიდერი არის ინტერნეტით მოსული კლიენტი. ხო? რა უნდა გაკეთდეს? რომ ჩვენ ეს ორგანიზაცია დავიწყოთ 4 ადამიანით. შევქმნათ პირველში 4 ადამიანისგან ჯგუფი და გავწეროთ სამითვის გეგმა. რა უნდა გავაკეთოთ ამ 4 ადამიანთან ერთად სამითვის განმავლობაში, ხო? ესე იგი, მიზანი რა არის? მიზანი არის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ ფასდაკლებით 1-ასთან დისკონტი აქციები, რომელიც დღეს პლატფორმაზე უკვე აღარ არსებობს. შეიცვალა დისკონტი, შეიცვალა პირობები, მაგრამ თუ კი მას უნდა რომ 1-ასთან მიიღოს და რა ის რაც რეალურად არის დღეს ფასი, რა უნდა გააკეთოს მას? უნდა გააკეთოს 5 შეხვედრა კვირაში და აქედან თუნდაც 4 რეგისტრაცია, 5-ი არ არის და არის 4 რეგისტრაცია. ერთმა მაგალითად გააკეთა $50 ინვესტიცია. და ვფიქრობ, რომ ეს არ არის ბევრი. 5 თვის განმავლობით და 1 თვის შემატანი გააკეთა $50. მეორემ გააკეთა არჩევანი, რომ $100 შეეტანა და 5 თვის განმავლობა გაეფორმებინა, მესამემ თქვა $200 გადაწყვიტა, ასევე განმავლობის სისტემით 5 თვით და მეოთხემ გადაწყვიტა თქვა ეყიდა ინოტრანსის პაკეტი. ეს არის $1000 თვეში, 3 თვის განმავლობაში იქნება $1000, ხო? აი ასეთი ინვესტირები, თუ კი ამ ადამიანმა, პარტნიორმა ასეთ სახით იმუშავა და 4 ინვესტორი მოიზიდა, ინვესტიციებით ხო 15-15% მას პირადი დარიცხვა მიიღო. ეს ნიშნავს, რომ კვირის განმავლობაში თუ ერთ კვირაში მოხდა ეს, $202 მიიღო შემოსავალი. და თუ ასეთი კვირა იქნებოდა 4-ვე კვირა დატვირთული 1 თვის განმავლობაში $800 გამოსდის თვეში. ეს მხოლოდ არის პირადი რეგისტრაცია, როცა ადამიანს არავინ არ ყავს, გუნდი არ ყავს, სისტემა ჯერ არ აქვს და აქვს მხოლოდ პირადი მოწვევები. თუ ამას აკეთებს მარტო თვითონ, ამ შემთხვევაშიც არის ძალიან სარგებლიანი ასე ვთქვათ შემოთავაზება ეს პრინციპი. და თუ გუნდი ყავს და ორგანიზაცია მასთან ერთად თუ სხვაც მუშაობს ასეთი მეთოდით, რა თქმა უნდა, იქ თქვენ კარგად იცით, რომ სისტემიდან დარიცხვები არის კიდევ 7%, 5%, 3% და ასე შემდეგ. და ეს თანხა იზრდება, არ კლებულობს, ხო? თუ კი მაგალითად აი ამ ნაბიჯებს გააკეთებს ადამიანი და ასეთი აქტიურ მუშაობას ჩაატარებს, ცადეთ შეიძლება ერთ კვირაში ადამიანს ეს გამოუვიდეს. ნამდვილად შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ, ხო? თუ ცდით თქვენამ დახებს თქვენს შემოსავალში დაინახავთ, ხო? თუ მაგალითად
ვილაპარაკებთ იმაზე, რომ რაში მდგომარეობს სიმებიანი ტრანსპორტის ბორჯში ინვესტირების უპირატესობა. გარდა იმისა, რომ გვაქვს ბონუსური სისტემა, ეხლა მე თქვენ რაც გაჩვენეთ, ინვესტიციების მოზიდვის შემთხვევაში შეგიძლიათ, რომ ესე იგი ასეთი შემოსავალი მიიღოთ, თუკი ასეთი პრინციპით იმუშავებთ, თუკი მაგალითად ასეა, მოდით გავიაროთ. თუ ინვესტიცია $1000, ახლა თქვით ხო, ერთმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ $1000 გააკეთოს ინვესტიცია. აი გააკეთა, ირონება $1000 ინვესტიცია, ახლა ინვესტორი კომპანიის. $1000 ერთ შემთხვევაში თუ Skyward Community გააკეთებს ინვესტიციას $1000 ავიღოთ და მეორე შემთხვევა ავიღოთ თუ ის ბანკში გააკეთებს $1000-იან ანაბარს. რას მიიღებს მაგალითად? რაღაცა პერიოდის მერე, ამიტომ 1 წელი, ხო? 1 წლის განმავლობაში ინვესტიციების დისკონტით 1.40-ს როდესაც არის 1.40-დან არის ახლა დაახლოებით, ხო? ეს ნიშნავს, რომ 40000 წილს ფლობს ადამიანი, აქციების 40000 წილს. და თუ კი ბანკში აკეთებს ანაბარს, ეს ნიშნავს, რომ კოლევებმა აჩვენა მაგალითად ევროპაში, რომ ინფლაცია სლოვაკიაში ბანკებში 15%-იანია ეკონომიკაში, ხო? დანაკარგი $1000-დან არის $150. ჩემო $150, ხო მასი? თუ კიდევ გავა 1 წელი, ჩვენი აქცია 23 წლისთვის ეღირება 1 აქცია $1. და ეს ნამდვილად ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ ანატოლი უნიცკისაც აქვს ეს სიტყვა თქვამი და რეალურად 23 წელს დიდი ამბები უნდა მოხდეს Skyward Community-ში, ხო? ესე იგი, ბირჟაზე გასატანი ღირებულება უნდა ქონდეს უკვე $1 და ამ დროს ბანკებში ინფლაცია სლოვაკიაში შეიძლება მოხდეს 20% უკვე. ეს შეადგენს დანაკარგს 150-დან კიდევ 20%, ხო? და $150,000-ზე ჩამოვა. ხო? კი ბატონო. რა ბედი ეწევა თქვენს $1000 იან ინვესტიციას ზოგადად Skyward Community-ში და რა ბედი ეწევა მაგალითად ბანკის სისტემაში რომ იყოს ეს. Skyward Community-ში თქვენს ინვესტიციას თუკი ჩვენ პირდაპირ ნიშნობით გავარკვევთ რომ $1 იქნება 1 აქციის ნომინალური ღირებულება, ჩვენ 40-ნა გავამრავლოთ $1000-ზე და ჩვენ მივიღებთ $40,000. $40,000 იქნება ადამიანის შემოსავალი და თუ კი ამ ადამიანს აქვს ბანკში ინვესტიცია 2 წლის განმავლობაში $320 ექნება დანაკარგი ინფლაციის გამო. არის ძალიან საინტერესო, თუ კი ამ შემთხვევაში არის ძალიან საინტერესო, თუ კი ჩვენ მივაქციოთ ამას ყურადღებას, აქციები ეს არის ძალიან მარტივი და ამას ამბობს უორენ ბაფეტი, ინვესტორი, მილიარდერი, რომელმაც შეისწავლა ჩვენი კომპანიის პრინციპები და თქვა, ის რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, ეს არის უმაღლესი კლასის კომპანიის აქციების შეძენა იმ ფაში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. კომპანიის რომელიც ფუნქციონირებს კეთილს ინდისირი და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით. ამის შემდეგ თქვენ შევთხოვოთ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდმივად. მან იცის, ჰქონდა შეხება რა ინვესტიციებს ეხება ეს, რა კომპანიის ეხება, ვინ არის დამფუძნებელი, რა ისტორიაა და რა არის პროდუქტი. ჩვენი პროდუქტი არის ახალი სატრანსპორტო ინოვაციური ტექნოლოგიების თანამონაწილეობა, ეს არის ჩვენი პროდუქტი აქციების სახით და ასეთი წინადადება შემოგთავაზა უორენ ბაფეტმა, რომ თქვენ უნდა ფლობდეთ ამას მუდმივად. იქამდე სანამ არის აქციების შესყიდვის საშუალება, ჯერ მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე ვართ მეგობრებო, მანამდე
ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად ფლობდეთ ამ აქციებს და ნამდვილად კონდეს მასთან შეხება. თუ მაგალითად ჩვენ გადავწყვიტავთ, რომ გავზარდოთ ჩვენი საინვესტიციო ფონდი, გავზარდოთ, რომ ქონდეს მეტი აქციების რაოდენობა, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია მუდმივად ქონდეს გახსნილი განმარტების სისტემა, ნებისმიერი პაკეტი, სანამ არსებობს ეს 15 ეტაპი. ის პრინციპები, რაზედაც ჩვენ დღეს ვილაპარაკეთ, მეგობრებო, ხო, ეს ყველაფერი ახასიათებს მხოლოდ ჩვენ პლატფორმაზე მყოფ ინვესტორებისათვის, აი ამ Skylord Community-ს წინადადებებს. იმიტომ რომ თუ მაგალითად მილიმენების მიერ კომპანიაში, როგორც ავთქვით, რომ აი აქ შედარების სახით მოვიყოთ, ხო, რა, როგორ განსხვავდება სერვერი კომპანიაში, სადაც ასეთი პროდუქტია. პროდუქტი, რომელიც შეიძლება იყიდო მუდმივად, მისი შესყიდვა, რას მოუტანს ადამიანს, ხო? ან უნდა სულ მუდმივად თვითონ მიიღოს, ან უნდა სულ მუდმივად გაყიდოს. იმიტომ რომ შესყიდულ პროდუქციას ამდენს, ნამდვილად ერთადერთ წაიღებს. და ის, რაც ჩვენ გვეთავაზება აქციების სახით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის როგორც უძრავი კაპიტალი და როგორც კი დაიწყება ბირჟა, უკვე შეგვიძლია რომ ჩვენ ეს ბირჟაზე გავიტაროთ და გავყიდოთ. ერთი, რომ ბირჟაზე გავყიდოთ, მეორე, რომ დივიდენდებს დავლოდოთ და მესამე, რომ ყოველდღიური შემოსავალი ქონდეს ბონუსების სახით, თუ კი ჩვენ გავუკეთებთ შეთავაზებას, აი ასეთი მეთოდით ჩვენს ახლობლებს და მეგობრებს და ნათესავებს და თუნდაც სოციალური ქსელებიდან მოსულ კლიენტებს. დღევანდელი ჩვენი ტრენინგის თემა ამით ამოვწოდოთ, მეგობრებო, და შემდეგი ტრენინგი ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ უკვე Zoom-ის პლატფორმაზე და იქ უკვე დაწერილებით გავიაროთ ჩვენი მუშაობის პრინციპები. დიდი მადლობა დღეს ვიწესრებოდა, მომავალ შეხვედრამდე, დღეს უკვე დაგემშვიდა.